დილა მშვიდობის. თეო. დილა მშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ვიმყოფები PSP-ში და დღეს უნდა ვისაუბროთ გერმანული ბრენდის ბოირერის შესახებ, რომელიც 1919 წლიდან სთავაზობს მომხმარებელს როგორც გამაჯანსაღებელ, ასევე პირადი მოვლის, თავის მოვლის, სილამაზის და ბავშვთა მოვლის პროდუქტებს. PSP-ს ბრენდ მენეჯერი ანა ნაყოფია იმყოფება ჩვენთან ერთად. ანა, მოგესალმები და შენგან ველოდებით უფრო მეტ ინფორმაციას უშუალოდ ბრენდის შესახებ. მოგესალმებით. მოხარულები ვართ, რომ გაგაცნოთ ჩვენი ახალი ექსკლუზიური ბრენდი ბოირერი, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე უკვე 100 წელიწადზე მეტი არის, რაც ზრუნავს თავის მომხმარებლის ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე. ბოირერის ბრენდი როგორც ესეთი ორიენტირებული არის შექმნას ინოვაციური პროდუქცია, რომელიც არა მხოლოდ ფუნქციურია, არამედ მომხმარებელს უქმნის საკმაოდ დიდ კომფორტს და არის საკმაოდ მაღალი ხარისხის. ბრენდს აქვს 500-მდე პროდუქცია სხვადასხვა კატეგორიაში, რომელიც არის ჯანმრთელობა და კეთილდღეობა, სილამაზე, ფიტნესი, ბავშვისა და საოჯახო კატეგორიები გვაქვს. სეზონიდან გამომდინარე, რადგან ამ პერიოდში ვირუსული სეზონი საკმაოდ აქტიური არის, ყურადღებას გავამახვილებდი ნებულაიზერებსა და თერმომეტრებზე. რაც შეეხება ნებულაიზერებს, ბოირერი გვთავაზობს როგორც საოჯახო ნებულაიზერებს, ასევე გვთავაზობს საბავშვო ნებულაიზერებსაც და ყველაზე განსაკუთრებული მოდელი, რომელიც გვაქვს ამ შემთხვევაში არის ნანო ნებულაიზერი, რომელიც უხმო ნებულაიზერი. ნანო უხმო ნებულაიზერი საკმაოდ კომპაქტურია გადაადგილებისას და მოგზაურობისასაც. როგორც ესეთი ნებულაიზერებს მოყვება როგორც ზრდასრულის, ასევე ბავშვის ნიღბებიც და მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პერიოდისთვის პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია შემოგთავაზოთ, არის თერმომეტრები. გვაქვს როგორც დისტანციური თერმომეტრები, რომელიც სხეულის ტემპერატურასთან ერთად ზომავს ოთახის ტემპერატურასაც და ძალიან მარტივად, დაახლოებით 5 წამში გვაჩვენებს რეზულტატს, რაც მშობლებისთვის საკმაოდ მარტივი და მოსახერხებელი გამოსაყენებელია. რაც შეეხება გამაჯანსაღებელ პროდუქტებს. კი ბატონო. გამაჯანსაღებელი მიმართულებით ერთ-ერთი ინოვაციური პროდუქცია, რომელიც ბოირერმა შემოგვთავაზა, არის თენს მოწყობილობები. გვაქვს რამოდენიმე მოდელი ამ შემთხვევაში. პირველი მოდელი, რომელსაც გაგაცნობთ, არის ბოირერ თენს მოწყობილობა, რომელიც ორიენტირებული არის ტკივილისა და დაძაბულობის მოსახსნელად. გამოიყენება ნებისმიერი სხეულის ზონაზე და აქვს დაახლოებით 64 სხვადასხვა პროცედურა და 6 სხვადასხვა მასაჟის ინსტრუქცია, რომელიც თავიდანვე ჩაშენებული არის პროდუქტში და შესაძლებელი არის გამოყენება და ყურადღებას ასევე გავამახვილებდი მენსტრუალური ტკივილების დროს გამოსაყენებელ აპარატზე, რომელიც მაქსიმალურად ამცირებს ტკივილს. ამ პერიოდის განმავლობაში მოგეხსენებათ საკმაოდ რთული დღეები აქვთ მანდილოსნებს და მედიკამენტის საკმაოდ კარგი ჩანაცვლება არის. შესაძლებელია მუცლის ქვედა ზონაზე მოთავსება, აქვს სხვადასხვა რეჟიმები, რომლის კონტროლირება საკმაოდ მარტივია და ამცირებს ტკივილს მაქსიმალურად ამ დღეების განმავლობაში. გარდა ამისა, მინდა შევეხო ასევე უშუალოდ ბოირერის აპლიკაციას. ბოირერი გთავაზობთ, ყურადღება მიაქციოთ თქვენს ჯანმრთელობას ნებისმიერი ადგილიდან თქვენსა და თქვენი ოჯახის წევრებისას. პროდუქცია, როგორც ესეთი, Bluetooth-ით უკავშირდება აპლიკაციას, ნებისმიერი გამოყენებისას შედეგები აისახება ავტომატურად აპლიკაციაში და ძალიან მარტივს ხდის, ესე ვთქვათ, ყურადღება მივაქციოთ ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას. გამოვყოფდი, ესე ვთქვათ, ბოირერის წნევის აპარატს, რომელიც არის მაჯის წნევის აპარატი. ძალიან მარტივად ზომავს წნევას, შედეგები დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში აისახება მონიტორზე და ასევე აპლიკაციაში, როგორც კი დაუერთებს მომხმარებელი მას. კეთილი LED განათებებსაც ვხედავ, ხო? კი ბატონო, ინფრაწითელი განათება არის, ორი მოდელი შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს ამ მიმართულებით. გამოიყენება როგორც ჯანმრთელობის, ასევე სილამაზის ხაზითაც. წითელი გამოსხივება ღრმად აღწევს სხეულის ქსოვილში, შესაბამისად მარტივად ხსნის დაძაბულობასა და დაჭიმულობას, სისხლის მიმოქცევას აუმჯობესებს ძალიან და სხეული როგორც ესეთი კანი მოყავს საკმაოდ ძლიერ ტონუსში, ამიტომ ჯანმრთელობის გარდა ზრუნავს ადამიანების სილამაზეზეც. ანუ სხეულის ნებისმიერ ადგილას ზონაზე შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ანა შენი ინფორმაციისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ბავშვთა ასაკიდან დაწყებული ხანდაზმულობამდე ყველა საჭირო ტექნიკა, რომელიც გამაჯანსაღებლად შეიძლება გამოვიყენოთ, როგორც ამ პერიოდის განმავლობაში სეზონურად, ისე მთელი წლის მანძილზე, სწორედ აი ასეთ ამგვარ პროდუქციას აწარმოებს გერმანული ბრენდი ბოირერი.